გაუბედურებული, გაბარტახებული და მე აქად მომიყვანეს, ხო და აქაც ხო ხედავთ როგორი პირობებია. იქ სკოლა ახლა თითქმის ყველა ოთახი დაკავებულია, ჩვენთვის იქ ოთახი არ დარჩა. პირობები გვაქვს ძალიან ცუდ. ესე იგი ყველაფერი რა მაგარი ინვენტარიდან დაწყებული აბსოლუტურად ყველაფერი გჭირდება. სკამები არა გვაქვს, სამზარეულოს ჭურჭელი არა გვაქვს, იატაკი დასაგებია, ხის იატაკი იქნება თუ მეტლახი ჩვენ ყველაზე რაც სუფთა და კარგი იქნება, ყველაზე თანახმავარ და გარეთ შენობას თქვენ ხედავთ რა დღეშია ისეთი სულ გისააგ მომძვრალი გარეთ. პირველ რიგში ყველაზე უბედურება ის არის რომ შუქი არა გვაქვს. ხო და ასეთ სიბნელეში ყვავს ბავშვები. კაბელი კი მაქვს მომცე შარშან, მაგრამ კაბელი მატორას მიშველის, ამას მრიცხველი უნდა, მრიცხველს კიდე იქ რაღაცნაირი მთელი პროცედურები უნდა ვიარე, მაგრამ მე ბოლომდე რა ვიცი ვერ გავაკეთე. არ იყო რანაირი თანადგომა და ვერ მოვაბი თავი. და ამიტომ შუქიც არა გვაქვს. სამზარეულო ისე დღეში გვაქვს, სამზარეულო განსაკუთრებულად კარგი და სუფთა და წყრიალა უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვცდილობთ, მაგრამ მაინც ხედავთ სამზარეულო რა დღეშია. ბავშვები იხდიან 15 ლარს და ხელფას გვიხდის სახელმწიფო, რა თქმა უნდა, სახელმწიფო დაფინანსებაზე ვართ და რა ვიცი, ყველანაირი რაც რამე სჭირდება ბაღს ჩვენ არაფერი თანამედროვე არ გვაქვს. დახმარებით მივმართო ჩვენ ზემდგომს, ჩვენი ცენტრი არის ბატონი გოგი ახალაიას და იქ დიდი ხანი არ არის რაც მუშაობს და გოგი შემპირდა რომ ახლა ამ წლისთვის რემონტს გაგიკეთებთო აუცილებლად შესაძლებლობის ფარგლებშიო. იყო ხაბუმეში ასეთი მოსაზრება რომ გახსნილიყო ერთი ბაღი, მაგრამ ინება ვიღაცეებმა და გავხსნით 4 ბაღი. მე კი გამიხსნია გახსნილი იყო, მაგრამ დამხვდა ეს ბაღი, გახსნილი სულ და ამ დროს როცა არა აქვს მაგათ არავითარი პირობები იქ ბაღის სამუშაოს პირობები. ბაღი გარემონტდება მხოლოდ კარგ შენობაში.